ორი მოუსვენარი ბაყაყი საყვარელი ჭაობის გარშემო მარდად დახტოდა. როცა იქაურობას კარგად შეათვალიერებდნენ, მერე იქვე შორი ახლო ერთ გამრჯე გლეხკაცის ეზოში შესკუპდებოდნენ და ინტერესით უყურებდნენ იქ მობინადრე უზარმაზარ ცხოველებს. ძროხა და ცხენი ხომ საერთოდ გოლიათები იყვნენ ბაყაყებისთვის. ქათმების და იხვების ნაკლებად ეშინოდათ, თუმცა იმათაც ერიდებოდნენ. ყველაზე საშიში მაჩხუბარა ძაღლი იყო, რომელიც ჩუმად ყიყინის საშუალებასაც არ აძლევდა. მაშინ მე ისეთი ყეფით მოირბენ და თითქოს ამ ბაყაყების მეტი აქ არავინ ხმას არ იღებდა. ამ ეზოში სულ რაღაც საინტერესო ხდებოდა. იმიტომაც მიდიოდნენ ყოველდღე ბაყაყები ამ ეზოში. ჭაობის ცხოვრება ერთფეროვანი და უინტერესო იყო. აქ კი ხან მამლები იჩხუბებდნენ, ხან იხვები გამოეკიდებოდნენ ერთმანეთს. ზოგჯერ ცხენი ისეც დაიჭიხვინებდა, რომ ბაყაყებს შიშისგან გული უჩერდებოდათ. ეზოს კი ათვალიერებდნენ ბაყაყები, მაგრამ სახლში შესვლას ვერ ბედავდნენ. იქ ყოველთვის დიასახლისი ტრიალებდა და მათი დანახვა ნამდვილად არ გაუხარდებოდა. ერთხელაც მოხდა ისე, რომ სახლის პატრონები ერთად წავიდნენ სადღაც. საიდუმლოებით მოცულ სახლში ბაყაყებისთვის გზა ხსნილი იყო. აბაჩქარა, შევსკუპდეთ სახლში სანამ არ დაბრუნებულანო, უთხრა ერთმა ბაყაყმა მეორეს. იქნება არ ღირს, რა იცი იქ რა გველოდება, უპასუხა მეორე. მაგრამ ამ გაფრთხილებას უკვე აზრი აღარ ჰქონდა. უფროსი ბაყაყი უკვე ფანჯრის რაფაზე იჯდა და ცნობის მოყვარეობით ათვალიერებდა აქამდე უნახავ ნივთებსა და საგნებს. რაღაც იზამდა პატარა ბაყაყი. მოუსკუპდა გვერდით მოუსვენარ მეგობარს. ცნობის მოყვარეობისგან ერთ ადგილზეც ქმუტავდნენ. ამდენი საინტერესო რამე იყო გარშემო და როგორ მოისვენებდნენ. წამო გადავხდეთ, უცებ წამოიძახა უფროსმა ბაყაყმა. ხელი მოჰკიდა პატარა მეგობარს და თან წაიყოლია. ყველაფერი აირია თვალწინ. თათები ვერადა ვერ შეეხნენ რაიმე მყარ ზედაპირს. რაღაც გაურკვეველ თეთრ ჭაობში აღმოჩნდნენ ბაყაყები. რძით სავსე ქოთანში აღმოჩნდნენ უგუნური მეგობრები. შეშინებულები ჩანდნენ და დაბნეულები. ძლივს მიხვდნენ რა მოხდა. ბაყაყები შეუპოვრად ცდილობდნენ თავი დაეხსნათ თეთრი ჭაობისგან. დიდი ბაყაყი ცოტახანი აცეცებდა თათებს, მაგრამ მალევე დაიღალა და თავის მეგობარს უთხრა: მაინც მოუკვდები და რაღაცო მწვალობ. მე აქედან ვეღარასდროს ამოვალ და რა აზრი აქვს ცხოვრების ბოლო წუთები დაღლასა და წვალებაში გავატარო. მართლაც გააჩერა თუ არა თათების ფართხალი, მაშინვე ჩაიძირა. მეორე ბაყაყი კი ასე ადვილად არ ნებდებოდა. იქამდე ვიბრძოლებ, სანამ ძალა მექნებაო, გაიფიქრა და კიდევ უფრო მარდად დაიწყო თათებით რძის თქვეფვა. უცებ უცნაური რამე გრძნო. თითქოს თეთრი ჭაობი წყალივით კი აღარ იყო, ოდნავ გამაგრებულიყო. ჯერ ტალახივით ბლანტი გახდა, მერე კი ნელ-ნელა კარგად გამკვრივდა. იმდენი იწვალა ბაყაყმა, სანამ რძიდან კარაქი არ დააყენა. გამკვრივებულ კარაქს ადვილად დაჰკრა ფეხი და სამშვიდობოზე გადმოხდა. როგორი უიმედოც არ უნდა ჩანდეს სიტუაცია, შუა გზაზე არ ღირს გაჩერება. მიზნის მიღწევას ბოლომდე ბრძოლა სჭირდება.